ამ წუთებში სანქტ-პეტერბურგში იუნესკოს კომიტეტის ხდომა მიმდინარეობს. ხდომაზე განიხილება ბაგრატისა და გელათის ტაძრის საკითხი. გელათი და ბაგრატის ტაძარი იუნესკოს მსოფლიო მნიშვნელობის ძეგლთა ნუსხაში ერთ კომპლექსად არის შეყვანილი. პეტერბურგში საქართველოს დელეგაცია ძეგლთა დაცვის სააგენტოს ხელმძღვანელების წარმომადგენლები და ექსპერტებითაა წარმოდგენილი. რამდენიმე დღის წინ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქისა და კულტურის მინისტრის ნიკოლოზ რურუას შეხვედრისას შეთანხმდნენ, რომ ბაგრატის სარესტავრაციო პროექტი საპატრიარქოსთან შეთანხმებით მომზადდება. ბაგრატის რეაბილიტაცია პატრიარქის მოთხოვნის საფუძველზე შეჩერდა, რადგან ტაძრის დასავლეთის მკლავზე განხორციელებული სამუშაოები საპატრიარქოსთვის მიუღებელი იყო.